იუსტიციის მინისტრმა წულუკიანმა საფრანგეთის-საქართველოს სავაჭრო-სამრეწველო პალატის პრეზიდენტს ანტუან ბარდონთან ერთად ახალი ფონდი დააფუძნა. ფონდს მხოლოდ ორი კონკრეტული მიზანი ექნება: ქუჩაში მომუშავე და მცხოვრები ბავშვებისთვის პროექტების დაფინანსება და სოციალურად დაუცველ ახალშობილ ბავშვებში კვების დეფიციტის აღმოფხვის ხელშეწყობა. Salve-ის მიზანია, რომ ქუჩაში მომუშავე და მცხოვრები ბავშვებისთვის შექმნას პროექტები და დააფინანსოს ისინი, რომელს ბავშვები ერთხელ და სამუდამოდ იქნენ ზრუნველობის ქვეშ აყვანილნი და ნელ-ნელა და სამუდამოდ გაერიდონ ქუჩას. ჩვენ გვინდა, რომ ამ პროექტით ხელი შეუწყოთ ბავშვების კვების დეფიციტის აღმოფხვრას საქართველოში. ეს ძალიან დიდი პრობლემაა და შეეხება 10-12 წლის ბავშვებს, რომლებიც ქუჩაში არიან. ეს ჩვენი შეხვედრის პირველი დღე და დარწმუნებული ვარ, რომ წარმატებით მივახდებით მიზანს.